ახალი ფიტნეს სამაჯური Mi Band 6, რომელიც არის განახლებული ფუნქციებით და ასევე გაზრდილი ეკრანის ზომით, აუცილებლად გავყუთოთ, ნახოთ პირველ რიგში მისი კომპლექტაცია. მეგობრებო, ვინც მე არ მიცნობს, მე ვარ გიორგი. იმისთვის რომ კარგად გამიგცნოთ, საჭიროა აუცილებლად გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, გააქტიუროთ ზარიზღილაკი და თუ დღევანდელი ვიდეო მოგეწონებათ, რა თქმა უნდა, დაალაიქოთ და მოდით ახლა ვნახოთ, როგორ გამოიყურება ახალი Mi Band 6. დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრს გაინტერესებთ, რადგანაც ამ ვერსიას რა თქმა უნდა, პირველი ვერსიიდან მოყოლებული ძალიან, ასე რომ ვთქვათ, დიდი მომხმარებელი ყავდა და საკმაოდ პოპულარული არის. ერთ-ერთი საუკეთესო ვერსია ჩემი აზრით, თავის საფასო კატეგორიაში. გაზრდილი ეკრანის ზომა იგულისხმება მისი ნაკლები ჩარჩოებით, ამას აუცილებლად ვნახავთ, გავააქტიურებთ და შემდეგ იმ ფუნქციებზეც ვისაუბრეთ, თუ რის შესაძლებლობა და შემოთავაზება შეუძლია. რაც შეეხება კომპლექტაციას, მას მოყვება სტანდარტული ასეთი მაგნიტური დამტენი. თან მინდა რომ შევადარო ძველ ვერსიას, რომელიც გახლავთ მეხუთე ვერსია და განსხვავებული პრინციპში ჯერჯერობით ვერაფერი ვნახე, რაც მოყვება. სხვა კომპლექტაციაში არაფერი გვაქვს, გარდა იმისა, რომ წიგნაკი გვაქვს მოთავსებული, სადაც წერია მცირე ინსტრუქცია, რომელიც ჩვენ ნაკლებად გვაინტერესებს და მოდით გადავიდეთ ახლა დაკავშირებაზე. ვნახოთ, როგორ დაკავშირდება, რამდენად სწრაფად მოხერხდება ეს ყველაფერი და მერე უკვე ფუნქციებზე ვისაუბროთ. ასეთი მაგნიტური დამტენი, რომელსაც მივაერთებთ, შემდეგ პერსონალურ კომპიუტერში ან ნებისმიერ USB ბორდში შევაერთებთ და დაიტანება გააქტიურდება უბრალოდ. ახლა გახლავთ 0% ქარხნულად მიზერ დამტარი, დაახლოებით 10 წუთი ველოდებით, ჭრა იქნება და დაგიბრუნდებით, როდესაც დაიტანებ. მეგობრებო, დავაკავშირეთ ჩვენ smartphones ფიტნეს სამაჯური და მინდა გითხრათ, რომ ძალიან მარტივად მოხდა ეს ყველაფერი, დაახლოებით 10 წუთი წაიღო, იმიტომ რომ განახლებები მოითხოვა და ამ შემდეგ. მზად არის სამაჯური, რომ გამოვიყენოთ სრულად, უნდა ვისაუბროთ ამ LED ეკრანთან დაკავშირებით, რადგანაც ალბათ მნიშვნელოვანია ეს, რამდენად კარგი გამოსახულება აქვს. თქვენც ნახავთ აუცილებლად ეკრანზე, თუმცა როდესაც ესე live-ში პირდაპირ უყურებთ თვალით, ცოტა განსხვავებული იქნება დარწმუნებული ვარ. გავიტანეთ დღის განათებაზე, რადგანაც შენობაში იდეალურად იკითხება ყველაფერი და მაქსიმალურ განათებაზეც მშვენიერი გამოსახულება გვაქვს გარეთ, არანაირად არ გვიჭირს წარწერის ამოკითხვა, დიდი ეკრანი გვაქვს და შესაბამისად საკმაოდ ხარისხიანი გამოსახულება. ფერები არც ერთ შემთხვევაში არ იცვლება, ესე 360 გრადუსში რო ვატრიალოთ, უბრალოდ 180 გრადუსში ვატრიალოთ კუთხეებზე, ნამდვილად არ იცვლება ფერები და ეკრანის მხრივ ვფიქრობ, რომ იდეალური ეკრანი აქვს. სანამ გადავალთ ახლო კადრზე, როგორც სტანდარტულად ვიცით და გაჩვენებთ ყველა იმ ფუნქციას, რაც აქვს, ესე რომ ვთქვათ, შემოთავაზებული Mi Band 6 ვერსიაში, უნდა გითხრათ, რომ გვაქვს წყალგამძლეობის ფუნქცია და 50 მეტრამდე რომ ჩავარდეს, ან ჩავიდეთ თუ არ დაივიდეთ დაკავებული, თავისუფლად შეგვიძლია გამოვიყენოთ და იმაზე და აუში ჩავარდანზე აღარ არის საუბარი, ნებისმიერ შემთხვევაში არის წყალგამძლე ვერსია. დაკავშირება ხდება Mi Fit აპლიკაციის მეშვეობით და ჩვენ შეგვიძლია მაგალითისთვის Store-ში, ანუ იგივე მაღაზიაში ვნახოთ სხვადასხვა დიზაინის ეკრანი, რომელიც ჩვენ მოგვეწონება დაახლოებით 60-ზე მეტი სხვადასხვა დიზაინის გამოსახულება აქვს და ჩვენთვის რომელიც იქნება მისაღები, გადმოწერთ, დავაყენებთ და გამოისახება ჩვენ smart საათზე. სხვა პრინციპში აქ განსაკუთრებული არაფერი არ არის. Notification-ებში, ანუ შეტყობინებებში აუცილებლად უნდა ჩავრთოთ ის აპლიკაციები, რომელზეც გვინდა რომ შეტყობინება მივიღოთ. ამ სამაჯურს აქვს მოგეხსენებათ ესეთი ფუნქცია, შეგვიძლია ნებისმიერი აპლიკაციაზე, როდესაც შემოგვივა შეტყობინება, გამოისახოს თავად smart საათის, ანუ უბრალოდ fitness tracker-ის ეკრანზე, რაც ძალიან კარგია, რადგანაც დამატებით მოწყობილობა იმისთვის, რომ გავიგოთ მნიშვნელოვანი შეტყობინება. გადავიდეთ ახლა თავად საათზე, რადგანაც smartphone-ში მეტი საინტერესო ალბათ არაფერი არ არის, ბევრი ფუნქციებია, თუმცა არც ისე მნიშვნელოვანი. რაც შეეხება ფუნქციებს, ქვევიდან ზევით აწევის შემთხვევაში გვაქვს სტატუსი, სადაც არის გამოსახული, რამდენი კილომეტრი გავიარეთ, რამდენი კალორია დავწვით და მოკლედ ესეთი ფუნქციები არის მოცემული. ასევე გვაქვს ჩვენ პულსის გაზომვის შესაძლებლობა და აქვე მინდა გითხრათ, რომ შეუძლია fitness tracker-ს 24 საათიანი მონიტორინგი ჩვენი გულის პულსის, ასევე სისხლის ჟანგბადის შემცველობის და მას ცალკე აქვს ასეთი ფუნქცია, რომელსაც შეუძლია გაგვიზომოს სისხლში ჟანგბადის შემცველობა. საკმაოდ კარგია, რადგანაც სპორტსმენებს, ისეთ ადამიანებს, ვისაც ჯანმრთელობის პრობლემა აქვს, ან ნებისმიერ ადამიანს, ვისაც უნდა რომ იცოდეს თავისი ჯანმრთელობის მომრეობა, ვფიქრობ ეს ფუნქციები ძალიან გამოადგება. შემდეგი ფუნქცია არის notification-ები, ანუ შეტყობინებები. როდესაც ჩვენ მობილურში შემოგვივა შეტყობინება, გამოისახება ჩვენს fitness tracker-ში და ერთი კარგი ფუნქცია არის ის, რომ გვაქვს ქართული შიფტის მხარდაჭერა, რაც ვფიქრობ ჩვენ ქართველებს ძალიან გამოგვადგება. სხვა ვერსიებში, ძალიან ბევრ ვერსიაში, fitness tracker-ებში სამწუხაროდ არ არის ეს ფუნქცია და დიდი მინუსია ჩემი აზრით, რადგანაც ქართული შიფტი აუცილებლად უნდა იყოს. გვაქვს ასევე 30 სპორტული რეჟიმი, რაც ვფიქრობ ესეც ძალიან კარგი ფუნქცია სპორტსმენებს და ჯანსაღი ცხოვრების წესით, ასე ვთქვათ, ცხოვრება ადამიანებს ძალიან გამოადგებათ. სხვადასხვა ვარიანტია სირბილის, სიარულის, ველოსიპედის სიარულის, ნებისმიერი ვარჯიშის, ცურვის და ძალიან ბევრი კიდევ სხვა.
სხვა. ამას სამწუხაროდ დეტალურად ვერ გაჩვენებთ იმდენი, ამიტომ ძალიან ბევრი დრო დაჭირდება. ყოველ შემთხვევაში ეს ფუნქცია გვაქვს და დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრს გამოგადგება. შემდეგ გვაქვს ასევე ტაიმერი, გვაქვს განათება, ანუ ეგრეთ წოდებული ფარანი, გვაქვს ივენთების ჩასანიშნი, რომელიც შეგვატყობინებს რაღაც გარკვეულ დროს, რომ მნიშვნელოვანი შეხვედრა გვაქვს, ან ივენთი გვაქვს და ასე შემდეგ. გვაქვს მაგვიძარის ფუნქცია, ამინდი, ასევე გვაქვს აი ეს ძალიან კარგი ფუნქცია, რომელიც არის მუსიკების აპლიკაციის მმართველი. ჩვენ შეგვიძლია ფიტნეს ტრეკერის მეშვეობით თუ მაგალითისთვის smartphone-ზე გვაქვს დაკავშირებული როგორც ფიტნეს ტრეკერი, ასევე უსადენო ყურსასმენი, აქედანვე ვმართოთ მუსიკები, გადავერთოთ, გადმოვერთოთ თავად smartphone-ის გამოყენების გარეშე. გვაქვს ასევე სეტინგები, ანუ იგივე პარამეტრები, სადაც არის დამატებითი ფუნქციები მოცემული, ეკრანის განათება, როგორი სიკაშკაშით გვინდა, ასევე ჩართული კონდეს თუ არა აი ეს ფუნქცია, რომელსაც ახლავე გაჩვენებთ, როდესაც ჩაქვრება ეკრანი, YouTube-ზე შემომივიდა შეტყობინება და ავტომატურად მოვიდა. მოდით დავველოდოთ ეკრანის ჩაქრობას და მე გაჩვენებთ რა ფუნქცია. როგორც ხედავთ, ჩამქრალია ეკრანი და მას აქვს შემდეგნაირი ფუნქცია, ეს არის wake up-ი, როდესაც გადმოვატრიალებ მე ხელს, ის ავტომატურად განათდება და აღარ მოგვიწევს ხელით შეხება და ეკრანის განათება ასე. ასევე თითის მარჯვნიდან მარცხნივ გასმის შემთხვევაში შევდივართ პირდაპირ მუსიკების აპლიკაციაში და აქ არის უკვე სტატუსი, სადაც გვიჩვენებს ამინდს, სად ვიმყოფებით ტერიტორიულად, რადგანაც GPS-ის მხარდაჭერა გვაქვს, ასევე რამდენი კალორია დავწვით, რამდენი ნაბიჯი გავიარეთ და ზოგად ინფორმაციას გვაწვდის ჩვენ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. მოდით ახლა მოვახდინოთ იმპროვიზაცია და როგორც ხედავთ, შემოდის შემომავალი ზარი, სადაც წერია ლუკა ოპერატორი, ანუ შეგვიძლია თავისუფლად შემომავალი ზარის შემთხვევაში თუ კონტაქტად გვიწერია ადამიანის სახელი, ამოვიკითხოთ, თუ შემოდის ნომერი, პირდაპირ ნომერი დაეწერება და მოდით ახლა ვნახოთ როგორ შემოდის SMS შეტყობინება, როგორც ესე რა ვთქვათ, ქართული შრიფტით, ასევე ლათინური ნაწერით, ვნახოთ. სანამ გადავალთ საერთო შეფასებაზე, აუცილებლად უნდა ვისაუბროთ ელემენტთან დაკავშირებით და ჩვენ გვაქვს ელემენტის გამძლეობა დაახლოებით 14 დღემდე. ნუ აქ არის განსხვავება, რა თქმა უნდა, რამდენად ესე ვთქვათ, დავტვირთავთ ჩვენ ფიტნეს სამაჯურს. ნუ შესაძლებელია უფრო მეტიც გაგვიძლოს, ან უფრო ნაკლებიც, ნებისმიერ შემთხვევაში არის ინდივიდუალური ეს ყველაფერი, თუმცა საშუალო გათო არის 14 დღემდე. ხოლო დატენვასაც შეეხება, მაქსიმუმ 2 საათი ჭირდება მას სრული დატენისთვის და შემდეგ შეგვიძლია ამდენი დღის განმავლობაში გამოვიყენოთ. ნუ ფიქრობ, რომ შესაძლებელია დაგვაუწყდეს ბოლოს როდის დავტენეთ და აი დადგა დრო რომ შევაფასოთ საერთო ჯამში, რადგანაც განახლებული ვერსია წინამორბედთან შედარებით ძალიან დიდ სხვაობებს არ გვაძლევს. ნუ აქედან გამომდინარე, მე 10 ქულიდან შევაფასებდი 8 ქულით, მაქსიმალურს არ დავუწერ, რადგანაც არაფერი განსაკუთრებული და განსხვავებული არ მოუწია ახალ ვერსიაში, ალბათ ყველაზე მეტად დიდი სხვაობა არის ის, რომ გაგვიზარდეს ეკრანის ზომა. ნუ აქედან გამომდინარე, ეკუთვნის ჩემი მხრიდან ეს შესაბამისი ქულა, ხოლო თქვენ რას ფიქრობთ, მეგობრებო, ამ სამაჯურთან დაკავშირებით აუცილებლად ველოდებით თქვენს აზრს კომენტარის სახით, ამით კი დაგემშვიდობებით, როგორც ყოველთვის წარმატებებს გისურვებ და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. დროებით.